გამარჯობა, მომისმენთ. ძალიან ბევრი იმისგან მომისმენია, წამიკითხავს თუ რატომ არის რომ ადამიანები, აი ესეთი კარგი ღვთისმსახური ადამიანები უდროოდ გაყავთ სცენიდან ღმერთს. და გარკვეულად ეს ხوار წარმოშობს ადამიანში, აი ჩვენ ვერ ვიტყვი ურწმუნობას, მაგრამ ცოტა შეგანჭღრებს რა არის და ჩაგაფიქრებს. და ხომ არ ჩდება მაგ დროს უსამართლობის განცდა ღმერთის მიმართ და რა ფენომენი ეს? როგორ შეიძლება აიწეროს ეს? აქ ისევ იმასთან მივდივართ, როგორ უყურე ახლა, მაგრამ თათ ბიბლიური მიდანაც წარმოიდგინეთ ძალიან ბევრი, თქვათ სტეფანე სრულიად ახალგაზრდა იყო. მერე პავლეც ახლა უფრო ბევრ რამეს გააკეთებდა პავლე, როგორც ცოცხლა 170 წელი ხო? ხო ცხოვრობდა ადამიანები, მეც თავისუფლად შეუძლია ხომ ერთ აკაჩოს. მითუმეტეს ღვთის საქმეს პავლე როაკეთებდა, ისე ვინ გააკეთებს? მაგრამ სადღაც ფინიშზე ღმერთმა იცის, რომ მივიდა, გაიყვანა. ადრე თვითონ პავლეს უნდა გაყვანა, წასულა. მაგრამ არა, უნდა დარჩენილიყო, გახსოვთ ხომ? თავის წერილებში იძახის ასეთ რაღაც ადგილი აქვს, სადაც უფრო კარგი იქნებოდა წასულიყავი, მაგრამ აი ამ თქვენი გულისთვის ვრჩებიო. ხო და რატომ კიდე არ დარჩა ბოლომდე და უფრო მეტი ფანტაზიას გავაქანო. ღმერთს არაფერი ძულურება არ ახლავს და ღმერთი ყოვლის შენძლი არის. შესაბამისად, რატომ არ შეიძლება 900 წელი ეცოცხლა პავლეს, თუნდაც 2000 წელი ხო? და ჩვენამდე ცოცხალი პავლეს რო გაერცელებინა სახარება, ხო უფრო კარგი იქნებოდა ჩვენთვის მაგალითად. მოგვიყვებოდა ყველაფერს, თვით მღილველი იყო. ღმერთს არ შეუძლია ეგა. მე მაგარ წმენა ღმერთის არა, ყველაფერი შეუძლია ღმერთს. აი მე ჩემი წმენა ესია, ყველაფერი შეუძლია. შეეძლო მას ის ახალგაზრდა გოგონა, რომელიც ღმერთს ემსახურებოდა დაეტოვებინა. აი რატომ არ დატოვა? მე არ მაქვს ის განცდა, რომ რაღაცნაირად ეჭვი შევიტანო ღმერთის სიყვარულსა და ყოვლისცოდნებაში. თუ რატომ არ დატოვა? ხო ბევრ რამეს გააკეთებდა. აი ეს წაიყვანა და ვიღაც ვიგინდა რა როარი, რომელიც ეს საქმეს არაფერს არ აკეთებს. აი ეს არის. გრეალებს, დროს ატარებს. რაღაც ამდაგვარი თემა ფსალმუნში, 72 ფსალმუნი გახსოვთ ხო? ასაფის. მასაც გაუჩნდა იგრძნობა. გაიხედა, გამოიხედა ყველა ვიგინდა რა ცხოვრობს. და ეს კარგი ადამიანები მასთანაც ყავდა. კარგი ადამიანები მადგროსაც იქნებოდა და უდროოდ თითქოს ჩვენი გაგებით უდროოდ მიდიან. გიჩნდება თუ არა? ერთგვარი რაღაცა ჯანყი ღმერთის მიმართ. და რა არის სამართლიანიან? ახე ის როგორ ხარობს კაცის მკვლელი მამაძაღლი ვიგინდა რა. არაფერი თან დაცინის. დაცინის ღმერთს, აი პირდაპირი გაგებით მასხრათი გდებს, წიგნებს წერს, გაუთავებლად ათეიზმზე, ამტკიცებს ღმერთის არარსებობას. და ცხოვრება გახანგრძლივებული აქვს. მაშინ როდესაც სულ პატარა ცხოვრობს ადამიანი 20 წელი, 30 და აი ჯერ ხო დაიტანჯა პავლე. ფიზიკურათაც დატანჯული იყო. ფიზიკურათაც არ იყო პავლე. თქვათ, აი ფიზიკა რა არ შეიძლებაოდა რომ ფიზიკურათ გამოეჯამთელებინა ეს. აკი პავლემ სამჯერ სთხოვა. ტანჯავდა მას ეს ფიზიკური ის სატანის ანგელოზი და არა საკმარისიაო. უძლურება შე არის ჩემი ძალა, ღმერთმა უთხრა. ეს მეიყო მაგან და აა მაშინ უფრო მეტად დავიკოხანებ. ფიზიკური აი უძლურებით რომ დიდება ღმერთისა გამოჩენილიყო. გახსოვთ პავლემ რა თქვა? ეს საკითხები მეც დამისვია ჩემ თავ ადრეულ ასაკში. ვეძებთ გამოსავალს. რა თქმა უნდა, ეს კითხვები უფრო ფილოსოფოსებმა უფრო ისე დაშალეს, რომ უფრო გვარწმუნებდნენ ფილოსოფოსები, რომ ღმერთი სამართლიანი არ არის. ღმერთი არ შეიძლება იყოს სამართლიანი, მითუმეტეს პიროვნული არ არის. ფილოსოფოსებთან ღმერთი პიროვნული არ არის. მარტო ბიბლია გვაწვდის ამ ინფორმაციას, რომ პიროვნულია. ესე იგი, ისთვისებები აქვს, რაც ჩვენ გვაქვს, საუბარი, კომუნიკაცია, სიყვარული, სიხარული, ყველაფერი. და მაგარი რამეა, ფილოსოფოსებთან ღმერთი უპიროვნოა და გასაგები ასეთი უპიროვნო ღმერთის დაშვება ის იქნება ფიზიკური თუ რაღაცა, ხო თქვათ, ენერგია რაღაცა, ეს მათთან არის. მაგრამ მე რა თმინდა ახლა ესეთი ღმერთი? და ეძებენ გამოსავალს ადამიანურ დონეზე. და აი აქ უკვე შეიწყებოდა ადამიანური ძალებით რაღაც ერთგვარად ღმერთის თანამშრომლობა ღმერთთან. და აი ვიცი რა არის, მე უკეთესად ვწთელი რიგი რაღაცები. ასე იქნებოდა საზოგადოებაში ის თეორიები, რომლებიც მე ამის საფუძველზე სახელმწიფოს ქმნიდნენ. რო დაუბრუნდა თეოლოგიას ახლა, რატომ გააკეთა ღმერთმა ეს? ხო შეიძლება მაგას აი თქვა, ის ღვთისმსახური გოგონა, რომელიც იყო ახალგაზრდა, გაიყვანა. რატო ხედავთ, თქვა ჩვენ ერთი კუთხით, რომ ეს იცი, ეს არის ცუდი. დაშვება თავიდანვე აპრიორი დაშვება იმისა, რომ სიკვდილი არის ბოროტება, არის შეცდომა ქრისტიანისთვის. ქრისტიანისთვის სიკვდილი არ არსებობს. სიკვდილზე ქრისტემ გაიმარჯვა. მაშინ თუ ეს ესეა და ღვთისმსახური ადამიანი ღმერთმა იცის, როდის შეგაწყვეტინოს სამუშაო აქ, რათა თავისთან წაგიყვანოს. ახსოვთ ხომ? ენოქი გაიხმო ღმერთმა. დადიოდა და მე ღმერთთან გადავედი. იმას სიკვდილი არ გაუვლია. ილიაც ვიცით. უფრო მეც არ გააკეთებდა ილია? გაერძელებინა სიცოცხლე.
მოსე მაგალითად, მით უმეტეს მოსე გაყავს სცენიდან ისეთ მდგომარეობაში, რომ თვალისჩინი არ წარმევია, ჯანზეა, მაგარია რა, სრულიად სახსალამათი, არც დაავადებები აქვს, არაფერი არ აქვს. ფიზიკურად მოსეს არაფერი არ აწუხებს, მაგრამ გაიხმო, აიყვანა და დაემშვიდობა, ახალს წავიდა. აი ამ საკითხში ღმერთს მე ვერ შევეკამათები. მე ერთი ვიცი, რომ რასაც აკეთებს, სამართლიანად აკეთებს. უფრო მეც გეტყვით, ვინც ჩვენი თვალში კვდება, უსამართლოდ ღმერთი არ იქცევა. ეს ჩემი ტერმინია, ჩვენი ადამიანებს კვდება. ვერ შევცვალეთ ეს ტერმინით, რომ აი გამოვლენა, აი გამოვლენა დაამთავრა, მისი მდგმურობის ხანა დამთავრდა. მე იგი შეფასდება ამ მდგმურობის ხანაში, რა გააკეთა და ეს მას არ დაეკარგება. უბრალოდ ჩვენ ჩაგწყვეტა გული, რომ ჩვენი ახლობელი იყოს, სადაც ჩემთვის კაი ადამიანი და ესეც ღმერთს იცი რა არის, შენ იმაზე არ უნდა იყო დამოკიდებული, ჩვენ ყველა უნდა ვიყოთ ღმერთზე დამოკიდებული. ამიტომ არის ხანდახან ისეთ რაღაცას დაუშვებს, ვთქვათ მამა, ალბათ სამეული. შვენივრად სამივე ჯუკჯუკებს ღმერთთან გამწყრალი არ არიან, უსმენენ თუ რამე მოსასმენია, კითხულობენ ბიბლიას. აგრესიულები არ არიან არავის მიმართ, პირიქით მათ მიაყენა ვიღაცებმა, ვთქვათ ზარალი და ისმის კითხვა. უცებ კაცი გაიხმო. კაცი რომელიც გადაყოლილიყო ამათ უბლი და ყველაფერს აკეთებდა ისე ყოლებს და მართლაც გული ჩაწყვეტა. შვილს რო აღსდომებოდა მამა, სხვასაკითხია, მაგრამ ძალიან დიდი ტკივილი მიაყენა. ერთი შეხედვით ასე პირველ რიგში ღმერთმა ამ ორ ადამიანს. მეუღლეს, მეუღლე წაართვა, ცოლს, რომელიც ერთხორცი იყო, ესე თქვა თვითონ, და თუ ერთხორცი ვარ ღმერთო, რატო დამტოვი ასე? აი ამ აქტში არანაირი საყვედური ადამიანთონაზე ღმერთს არ უნდა მივაკეროთ, არა. სხვანაირად დავაყენოთ საკითხი. ზედმეტად ხო არ იყო გაკერპებული რომელიმე ჩვენთაგანი სახში, აი გაგებით. ზედმეტად. და ხაროდით ამით და მე რთუ მასზე ვარ მთლიანად დამოკიდებული, თვით სიყვარულიც და სიხარულიც უფრო მეტი ღმერთის უნდა იყოს, ვიდრე ადამიანი შეიძლება გაგიკვირდეთ. ჩვენ სიხარულის ობიექტი და სუბიექტი არის ღმერთი. და როცა ღმერთი უყურებთ, ჩვენ ხო ვერ უყურებთ, როცა კი ვიძახი ღმერთი მიყვარს, მაგრამ უფრო მეტად ადამიანზე ვარ ჩამოკიდებული, რა თქმა უნდა, და მეს მიყვარს. ეს ღმერთს არ აწყობს, იმიტომ რომ შენი დაღუპვა არ უნდა. ამიტომ შენი სიყვარულის ობიექტს დაიყვანს დასასვენებლად, წაიყვანა და ახლა შენ დაგტოვებს, როგორ იქნები ღმერთთან, რაცა შეგახვედროს. ამიტომ ეს ხალხი აუცილებლად შეხვდება ერთმანეთს ერთშვენიერ დღეს. ახლა კი ჩვენზეა დამოკიდებული. შვილს мама როგორ უყვარდა, აი ამის ეჭვი არ უნდა შევიტანოთ. ამიტომ ახლა мама დაასვენა, პირდაპირი გაგებით, ესე იგი, მიწიერე სხეული ატანჯავდა მას, ეს მატერიალური სხეული და ამ ხრივ ეს სხეული მოაშორა და დაისვენა. და აღორძინებული სული ღმერთთან იქნება, აბა სად იქნება, ჩემოკარგებო და შესაბამისად ახლა უყურებს, აი რა მდგომარეობას აირჩევენ ღმერთთან მიმართებაში, აჯანყდებიან, თქვა რაღაცა გაუწყარებიან, თუ უფრო მეტად დაუახლოვდებიან ღმერთს, რომ არც თუ შეშორს არის ის დრო, დრო ხოიცით როგორ არის და ესენი შეხვდებიან ერთმანეთს თუ არა. ეხლა პრობლემა რა არის? აქ განშორება პრობლემა არ არის, სამუდამო განშორებაზეა ლაპარაკი. აქ ხოლო ხართ დროებით და დაგა შეგაწუხებს, ის არ გაწუხებს, რომ თუ შეხვდები საერთოდ ასეთ ადამიანს, ვინც ესე გიყვარდა, ალბათ мама უყვარს, მაგრამ ეხლა მას ის უნდა აწუხებდეს, მამას შეხვდება თუ არ შეხვდება. და თუ ეს არ აწუხებს მას, არ ყარებია мама. ამიტომ დარწმუნებული თუ არის, რომ мама ღმერთმა გაიხმო, ამოწურა თავისი სიცოცხლის ხანა და მართლაც დიდად ახლა არებღა უჭებოდა სიცოცხლის мама. მოვიდა რა ეს, გაიხმო, ყველას გაგვიხმობს და мама გადავიდა იქით, ხო? და ახლა ყველაზე მთავარია როგორ შეხვდება ამას ღმერთთან მიმართებაში დედა და შვილი, მეუღლე და შვილი. და ბუნებრივი აქ სიმტკიცე მეტი და სიყვარული ერთგულება ღმერთსა უნდა გამოიჩინოთ, რა შორს არ იქნება ის დრო, გაივლის ეს წლები, საუკუნეები, თუ გინდა იცოცხლეთ საუკუნე და თქვენ საყვარელ ადამიანთან შეხვედრა არ გინდათ. მანდ გამოჩნდება დაშორებას მოყვება რის შეგრძნება, იცი, რამდენად გიყვარდა ადამიანი შენ და ეს სიყვარული თუ აქრა თანდათან და მით უმეტეს ამას შენი ღმერთის სიყვარულიც მიაყოლე, შენ წუთი სოფლის შეყვარებული ყოფილხარ. ღმერთმა კი გაგვაფრთხილა, არც წუთისოფელი შევიყვარო და არც ის რაც წუთისოფელშია. წუთისოფელში კი ყველაფერია. ყველა სასწოცხლო არსება და ადამიანები. ჩვენ აქ სასწოცხლო არსებანი თუნდაც ცოლი, იმიტომ კი არ გაგიჩინა ღმერთმა, რომ ღმერთზე გაცვალო. არა, პირველობა იმას ეკუთვნის. პირველი ის არის. აი ეს პირველობა შევინარჩუნოთ ყველამ. ცოლმა, ღმერთმა, შვილმა ეს შევინარჩუნოთ. და არ კონდეს იმედი, ვთქვათ, холот мамиса, იმიტომ რომ მას ფული აქვს სამსახურში, გამოგვაცლეს ხელიდან ამას. იმიტომ რომ ღმერთს არ უნდა რომ თითეული ადამიანი დაკარგოს. არ დაიკარგება არც ერთი ადამიანი ღმერთის თვალში. ჩვენზეა დამოკიდებული ეს. კი, შევდა და განცდა დაუტოვა და
არკვეული გაგებით რაღაც რევიზიას და ან ისეთ მკრთალ ფერებში რევიზიაც მოახდინა. რა არის ეს? როგორ ხდება? რაღაცა თეორია აქ ამას. ლოგიკით რა გავაკეთო, როგორ გავაკეთო? ფანტაზიები არ მინდა. ვერ თრემეს გირჩევთ. ამერც მიენდეთ რა, რასაც აკეთებს, უშეცდომოდ აკეთებს. რასაც აკეთებს, სამართლიანად იქცევა და მე ვინავარ, რო უთხარ, რომ იცი რა არის, ვერ დატოვე ეს, რომ იცი რა არის, ეგ არ არის, მე ვარ. მე გავაკეთებ ყველაფერს. აკი ჩემი ნებით იყო ეს ქალი. ხო და ისწავიდა მე ვარ. ასე რომ ადამიანები მიდიან, მაგრამ ღმერთი ხო არის? ანუ ჩვენ იმასთან ვიყოთ, ვინც მუდამ არის. ყველა სივრცეში, ყველა დროში და ყველა ეპოქაში. და იმისი სიყვარულით არის, რომ გაგვიჩენს ერთს, მეორეს, მესამე. ამოწურა რა ადამიანმა, უვადოდ ისე ვიცოდეთ, რომ უვადოდ არავინ არ ხდება. აი, ხვარი ქართული შეიძლება მოულოდნელად, არც მოულოდნელად ხდება არავინ. არც იცი რა არის ამდენი რაღაცა საქმე დარჩა გასაკეთებელი. არა, ღმერთმა მისცა ეს დრო და იმით შეფასება რაში გამოიყენა. მას ეს მიეცა, ამდენი მიეცა ამ საქმეში. და დანარჩენი კიდე წამოთ ჩემთან რა. და იქ ვინც ის როგორ არის გახარებული ის. ჩვენ კიდე იმის დაბრუნება გვინდა აქა, ხო? კი, გული ჩამწყვეტა. გვიყვარ ცოლია, შვილია, ვიღაცა დამიჯერეთ რომ მართლა ეგრეა. ამიტომ ამოცანა იცი რა არის, არ შეეჩვიოთ არავის. შეიყვარეთ ღმერთით და მოყვასით. შეჩვევა არ არის წორე. მიწებება არ არის წორე. ობიექტივაცია არ არის წორე. მიბმა და გაკერპება არ არის წორე. იმიტომ რომ ვინც რამეს გააკერპებ, აი მას ღმერთი გაიყვანს, იმიტომ ეს ჩვენ ხელს გიშლის, ჩემთან მოხვიდე. ის კი არ კლავს. ის წაიყვანა. შენზე მუშაობს. იმას წდებოდა ბიბლია და ეს რო უსმენს ახლა, აი ამას მოეწონება, რასაც ლაპარაკობს. ერთ შეხედოთ, კაი რაღაცა, ხო, მორალი რა. ღმერთის თვალედან ხედავს ეგ ადამიანებს, ღმერთის თვალიდან ხედავს ქალს, კაცს, ბავშვს, ყველას. ღმერთი ხო ესე არახარისხებს ადამიანებს, იცი? ამნაირია, იმნაირია, ის ბოზია, ეს ბოზია. ღმერთი პირიქით ბოზია, გააკეთე ჩვენი თუ შეიძლება. ეს ხო ადამიანს არ შეუძლია. ჩვენ ყოველთვის ვეძებთ ისეთ ადამიანს, ნაკლები ხიფათი ქონდეს. ბოზი იმიტომ არ გვინდა, რომ ნერვებს აგვშლის. გვინდა პატიოსანი, წყნარი, მშვიდი რა. ღმერთის თვალში ბოზებიც ავართ, გათახსირებული ვართ და თუ იმან გაიმეტა ჩვენი ბოზური ბუნება. გამოვიდა ჯვარზე გააკრა, მე ვინავარ, დავიწინო მისი ადამიანი. ბუნება, არსებობა, ბიბლიას არ ვიცნობ. არ ვიცი მისი მრავალ პლანეტა. არ ვიცი მისი ამოუწურავი თვისებები. ჩვენი პრობლემა ის არის, რომ თითქოს ღმერთის შემეცნება შეგვიძლია. მე ესეც მეგონა, რომ ღმერთი ვიცი. არა. გამოვლენ როგორც გამომივლინდება, ის ავიღოთ. ჩვენ ღმერთს ვერ შევიმეცნებთ. და უნდა დავიჯეროთ და ვიწამოთ ის, როგორც გთავაზობთ თავის თავს, აბსოლუტური სიყვარულის მატარებელი. აბსოლუტური სამართლიანობა და აბსოლუტური სიკეთის. შესაბამისად ის რაც აჩენს, ეს სამყარო მისია. იცოლი მისია, ჩემი კი არ არის. ევა და ადამიანის შექმნა როგორ ხდება, ხო იცით? ყველაფერი მისია. ადამიანის მისია, ევას მისია, ის ბაღის ყველაფერი, ყველაფერი მისია, ის არის უფალი. აი ქართულში ვიტყვით, უფალო. ხო, ის უფლობს ყველაფერზე. ჩვენი არაფერი არ არის. და ეს სწორედ ამას ურტყავს სატანა. აი არ გინდა შენი იყოს? რას ქვია ღმერთის არის? არ გინდა სამყარო შენი იყოს და საერთოდ არ გინდა ღმერთი იყო. ე ადგინე იმასთან ხარ. ტრაგედია საგიდან იწყება და ბუნებრივია გზადაგზა კიდე ცხოვრებისეული გამოცდილებით მერე ბევრ ამას კიდე კარგად გადავაფასებ და მივალთ იმ გაგებასთან რომ იყოს ღმერთო შენინება და დარწმუნებული ვარ რომ ვინც კვდება უსამართლოდ არავინ არ გადის. ნუ კვდება სიტყვა შევცვალოთ თქვა ამოიწურა ცხოვრების თორე. ზოგს 30 40 53 და ზოგი 90 100. მე რა რო 100 წლის კაცი, 1100 წელი ცხოვრება, ვიგინდა რა ცხოვრობდა. მეს მე რა პრობლემა მაქვს? ღმერთმა და მაგანიცის. და მე არანაირად არ გაუბრაზდები ღმერთს, რომ ეს ვიგინდა რა 100 წელი ცხოვრობს და ჩემი ქრისტიანი ცოლი იქნება, შვილი თუ ვიღაცა, ღმერთო რამდენს გააკეთებდა და რატო გაიხმე? მაქვს უფლება ვესაყვეთრო. და ეს რა წმენის დადასტურება? არა. იყოს იმან, ვიგინდა რო სიმან. მე თავარია მე როგორ ვარ მასთან და მე სიცოცხლეს ღმერთი გვაძლებს და წლებსაც და მე რას წარმოვიდგენდი რომ გაჩენის დროს მე ღმერთი მომცემდა რაღაცა წელს 80 100 70 60 მე ხوار ვიცით რამდენი წელი რაში ვიყენეთ ამ წელს და აქამდე რომ მოდიხარ მადლობელი არა ხარო შენ ამ 70 წელი იქნება 42 რას შეწირე ჩვენ ცხოვრება ჩვენ მე შევაფასოთ სანამ შეგვიფასებენ მე ვაკეთებით, ამიტომ კი არ უნდა წავეჩხუბოთ, მაგრამ მასალა კიდე საქმე მაქვს გასაკეთებელი, კაცო. და დამტოვე რა. რა? შენია ქვეყანა ის ვერ გააკეთებს და შენ გონია აკეთებ რამეს? ხო, ჩვენ კი გონია რომ ჩვენ მართლა ბევრ რამეს კარგს გავაკეთებით.
გამსახურდია ეგონა რომ ეგ თუ მოკვდებოდა და რაღაცა ქვეყანა დაიქცეოდა. ქვეყნის დაქცევა აშენება ჩვენზე არ არის დამოკიდებული. ქვეყანას ამ დედამიწას მე ჩვენ ვატრიალებთ? ჩვენ ვატრიალებთ დედამიწას, კაცო. ჰა? და ჩვენ წარმოგშობთ იმ ყველა თელიმეებს, რაც სასიცოცხლოა დედამიწაზე? ერეფერს. ჩვენ დაბინძურება შეგვიძლია ადამიანებს. ასევე ის ქალი, რომელიც მე შევიყვარე, ჩემი გაჩენილია. ის შვილი, რომელიც მე შევიყვარე და აღარ შორდები და დამიბნელი და ტვინი და მთელი მსოფლიო უკვე ამაშია კონცენტრირებული და უკვე მომავალ პრეზიდენტს ხედავთ ამ მსოფლიოს მბრძანებელს. ეს ჩემი შექმნელია. ჩვენი ხედვაა სხვანაირი. სატანა ამით სარგებლობს, იმიტომ იმ თამდით ჩვენ რო ვიბადებით. ვიბადებით ცოდვა დაცემული და მიჯაჭული. ვიბადებით მონე. ბატონი სატანის არის. ადამიანი ბატონი. ბატონი სატანა არის და ჩვენ მისი ყმა ვართ დაბადებიდან. ამიტომ აი ამას რო აცნობიერებს ადამიანი, ინათლება მე რაში? ქრისტესის სიკვდილში რო გამოხსნილი არის ეს იმ ბატონისაგან და მას სხვა ბატონი ყავს, სამართლიანი, თან შემქმნელი. ყველაფრის უკვდავი სამართლიანი. აი ასე აქვსნა იესო ქრისტემ ამ ვიგინდარა ბატონს ჩამომაშორა და მიმაბა მამასთან და ეს არის პირველი. ჩემში ის არის უფალი. და იქიდან კურთხევა არის გარკვეული დროით ამა თუ იმ საქმეს და ყველაფრით კმაყოფილი ვარ. იმ გარკვეული დროით რო ვიცოცხლე ქმართან თუ ცოლთან, მადლობელი ღმერთო რომ ესეთი ქმარი მყავდა გვერდში. ესე უნდა თქვას. მადლობა ღმერთო რომ ეს სიყვარული მაგემი ამ კაცთან და ამ კაცთან შვილებიც გაჩნდა და ეს სიყვარული და არც ვიყავი ღირსი იმისა რომ აქამდე ესე მოგვეტანათ. ღმერთს ეს გაუხარდება და არა ის წუწუნტირილი ვაიმე და ხო შეიძლება ესე იყოს, ისე იყოს. ადამიანი ხომ მაინც ეგოისტი არის. უბრალოდ ეს ეგო ვის ეკუთვნის? სატანას რო ეკუთვნის ეგო, უნდა ქრისტეს გავატანოთ სატანის ეგო და ახალი ეგოთი მამასთან ჩავებათ ჩვენ და გავაძლიეროთ საღვთო წერილის მიღებით ჩვენი ცნობიერება და მერე დავტკბეთ ყოველი წუთით, ყოველი საათით, ყოველი კვირით. ჩვენ როდის გვახსენდება იცი ჩვენი ახლობელი? რო გარდაიცვლება? გადახედეთ წარსულში რამდენი დრო ტყვილა გაატარეთ. გადაყევით ჩხუბებს, სისულელებს და გაუშვი ერთი დღე სასიყვარულო, მეორე დღე სასიყვარულო. სიყვარული ის კი არის მარტო ლოყალოყაზერ მიადოთ და ეხახუნოთ. ურთიერთობა ლინგვისტური, ურთიერთობა რაღაც სითბო, გამოვლენა, მაგრამ სიყვარულს თავისებური დისტანცია ჭირდება. არა ისეთი რომ კაც შეასკუტე და მიყვარხარ და აღჩოს საწოში, კოცნი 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 და დაამალდენ მე რა მაწუხებ, გაიბუტება და გაიქცევა და წამო. როცა არ ითვალისწინებს ადამიანი და შემოვარდება თუნდაც შენზე რო გიჟდება, მოგეხვევა კისერზე, რაღაც აი შვილი იქნება, კი არ გიშორებ. შენ ჩემ ცნობიერებაში დაუკითხავად შემოხედი და იქ სამყარო, ეს ჩემი სამყაროა. ჩემ სამყაროში კონგენიალური პიროვნება თუ არა ხარ შენ, ჩხუბს იწვევს ეს. ამიტომ მე ცოტა ხნით უნდა შევაჩერო და გარეთ გამოვიდე, რომ შენთან კომუნიკაცია მოვახდინო. ამიტომ იყო ჩაკეტილი ცხოვრებას რო ეწეოდნენ კარგი აგები, აი ეს ფილოსოფოსები, მთელი რიგი რაღაცა და საერთოდ რატო გარბის? ვთქვათ, აი ბერობის ინსტიტუტი რამ შემასახანა. განამართლა გონიათ რომ წუთი სა გარკვეული გაგებით მათ ცნობიერებაში სხვამ როა შეწუხებები არ იმასახანას, რაღაცა არ აცნოს ცნობები. ამიტომ ესენი სისუსტეებს ამჟღავნებენ და თავს იტყვებენ ვითომ ბერად რო წავიდა ის ეხლა ღმერთი მიიღებს. აი აქ უნდა გადაჭრა ეგ პრობლემა. მე ჩემთვის ვიმუშავებ და ორივე რომ მუშაობ და ერთმანეთ შეხვდებით, ეგ გაუგებრობა აღარ იქნება, მაგრამ მე თუ ვიმუშავებ და მე გამოასწორებ, შენ ჩამორჩემი, ჩამში უფრო დამშორდები. შენ ციფიქრე შენ საქციელზე. აი ეს ყოფითი ნიუანსები. ამას ყურადღებას ქრისტიანის გარდა არავინ არ აქცევს. არა ქრისტიანისთვის ეს საუბარი ხო იცით რა არის. ქრისტიანობა კიდე არის სამყაროს აღქმა ქრისტეს თვალით. მოყვასის შეყვარება ქრისტეს თვალით. და თუ ეს შეუძლებელია, რა თქმა უნდა ეს ქრისტიანობა. ქრისტიანობა არ არის ხატთან დგომა საათი, ეს ყველა შეუძლია. ყველაზე ხეპრი ადამიანს შეუძლია 8 საათი დაჩუქილი იყოს ხატთან. ეს გარკვეული მედიტაცია, ცოდვილი ადამიანის მედიტაციას რა აზრიათ? ბუდისტი ცოდვილი ადამიანია. ხა ცოდვილი ცნობიერება, ცოდვილი ის რომ მედიტირებას ახდენს სისულელეზე. ამით სამთხეში შეხვალ. ქრისტიანობა მედიტაცია კი არ არის, ქრისტიანობა არის ურთიერთობა. ურთიერთობა რეალობასთან და მე ეს ურთიერთობის შედეგად ფიქრობ, როცა მარტო ხარ. მე ლოცვა გიჭირდება კომუნიკაციისთვის. ეს არ არის ჩემი ცნობიერების მედიტაცია იდეაზე. აბსტრაქციაზე და მედიტაციით ვაკეთებ, რითი გააკეთებ მედიტაციას? ცოდვილი ბუნებით? ინტელექტი რა ცოდვაში არ არის გახვეული? ამიტომ აი ბუდიზმი, სხვა დანარჩენი რელიგიები ფერფთავდება ამ სოფხედელობასთან ქრისტიანული თავკაცი. და ეს კიდე ჩვენ გვწურთმის თითოეულ ჩვენთან გასა მითუმეტეს ქრისტიანება. მე რო გიგებ, შენც უნდა გამიყო. მარტო ის კი არ არის მე ვარ ქრისტიანი და შენ კიდე ამიტომ აა ახლა ქრისტიანი ისე არ იქცევა, ქრისტიანი. შენ
შენ რო იქცევი, შენ თავს მიხედე. მე ჩემ თავს. საერთოდ ქრისტიანები თვითკრიტიკოსები არიან პირველ რიგში და არა მასწავლებლები. თუ შენ თვითკრიტიკოსი არ ახარ, შენი ყველა მოვლენისა, ეს მაგარი რა ამას აკეთებს ღმერთი, რომ დაგანახო შენი თავი გარედან. გააკეთო ისეთი რამე, საუბრის პროცესში თან სმენა ისე გაგიმახვილოს, რომ შენ წინანადებებს შენვე ისმენ. რას ლაპარაკობთ ამ შედაჩებულ შეცდომას შენვე ასწორებ. და არა ისე მე, უი ეს მე არ მითქვია, ესა ვთქვი? აი ჩანს, არა ეს ჩემი არ არის. უი ესე კი არა, ესე გაიგე. და არის მუდმივი გაბათილება, გაპარავება და გამართლება შენი საქციისა ლაპარაკსა. ქრისტიანი აღარ აბათილებს თავის საუბრებს. ის ერთ და იგივეს ბოლომდე, თუ შენ ქრისტიანი არ ხარ, ასეთ ადამიანთან ვერ გაძლებ. იმიტომ რომ ქრისტიანთან მეორე ქრისტიანი ადამიანი უნდა იყოს. ეს ახალი თვისებრიობა, ახალი ადამიანების ერთობლიობა, ეკლესია, რომლის თავკაცი ქრისტია და რომლებიც ერთ ჩვენერ დღეს ყველა ერთად იქნებიან ახალსა და ახალ დედამიწას. ის ახლა პიჯვრის წერა, ორი ციტატის ამოკითხვა. ბიბლიას ესე რიტუალურად რო კითხულობ, რიტუალური წაკითხვა არის აუცილებელი და ბიბლია უნდა გადაშალო. არა, გული. ეს გულის წიგნი არა მარტო გონების. პირველი გულია, მაგრამ გული ისე კი არა აბსტრაქტულია, ფიზიოლოგიურ გულზე არ არის ლაპარაკი. ეს უნდა გავიაზროთ. და უნდა ვისწავლოთ რა, უნდა ვისწავლოთ ცხოვრება როგორია. რა და აქ უფრო და უფრო მეტად შემოდის მადლიერება ღმერთმა რისგან გადაგვარჩინა. ახეთ რამდენი ნიუანსებია ხო? რა თქმა უნდა, მას მორალისტი ფილოსოფოსებიც აღწერენ. ჰელვიციუსი, კონდელიაკი გინდა, შოპენჰაუერი მანამდე ფილოსოფოსი, ხო აი მორალისტები, ჩესტერფილდის წერილები, სენეკა, აი ეს ეპიკურელები, ყველაფერი, მაგრამ სრულიად სხვა არის ეს ვიდრე ქრისტიანობა. სულ სხვა შეხედულება აქვს საზოგადოებაზე შოპენჰაუერს. აი როგორი დახასიათება აქვს, სატანურ ბუნებას და საზოგადოებას ძალიან სკორპულოზურად აღწერს, ისე რომ გული გაგისკდებათ. არაფერი არ ცდება. მაგრამ იმეორებ, ეს არის სატანური ბუნების ანალიზი. და აქ შეჩერება როგორ შეიძლება და ეს შეგაშინებს ადამიანთან აღარ გახვალ და უფრო მეტად შენ ისწავლე ამას და უფრო მოხერხებული მამაძაღლი გახდები. მოხერხებული მამაძაღლობას გვასწავლის ესეთი ფილოსოფოსები ამ საზოგადოებაში, რომ გელი რომ და იყო ქრისტიანობას უცხო და ასეთი ტიპი სუმთლიანად აკრიტიკებს ქრისტიანობას და გვერდზე გაწევს. აი რა როგორ სასტიკად გააკრიტიკეს თავის ჭკუით ქრისტე, როგორ შოპენჰაუერი, ისე ფრიდრიხ ნიცშემ. მაგრამ ვინ წააგო რა? ვიცაგო. რა არის ეს ინტელექტი? ამაში გამოიყენე ხა მერთან ამათით კი არ უნდა გამოიყენო ჩვენი ინტელექტი. მეტად დავინახოთ როგორი მოსიყვარულია ღმერთი. სამართლიანიც არის ღმერთი, კაცო, ამ ადამიანს მოსიყვარულოს რო უყურებ, სამართლიანი არის ღმერთი. მერე ეს მოსიყვარულე ღმერთი დამჯელი არის. არ უნდათ ესეთი მიიღება და გაწმინდეს ადგილებს, სადაც მრის ხანია ღმერთი, სადაც სამართლიანია, სადაც ჯის ადამიანს. ოი, ეს რა არის, კაცო, ნახე ის მოკდა. ო ღმერთო, რაღაც ამდაგვარია ხო, როცა ესეთი პატარა ცელდა შემოდის, რომ წამიერ განაის მკრეხელური. აი, წავიდა და აგერ ვიგინდა რა მეზობელი მყავს აქა ხო ღმერთო. აცალე ღმერთს, იყუჩე ბალღო. მადლობელი იყავი, რომ ამდენი ხანი ამასთან გამეკობრა. ახლა შენ გააგრძელე. როგორ იქნები მასთან? ვის აირჩევ? და იმედით დაიტოვერ ჩვენ ამით არ ქრებით. იმედი იმისა, რომ ჩვენ შეყვარეს ღმერთი ერთად, რასასწაული იქნება ჩვენ ერთად ვიქნებით. აი, გელაპარაკები წინ ისეთი სურპრიზები გველოდება. ხანახან ერთი სული მაქვს როდის გადავალიმ ქვეყნად. კრეხელური ისეც მოდის. ხო, ეს ღმერთმა იცის, მაგრამ თავის მოკულაკი არის. სატანა ამითაც ისარგებლებს და ისეთ რაღაცას გაიკეთებს, რომ ირიბიგზეთ, სუიციდს გაზიაროს, რითაც ღმერთს დაგაშოროს. აი, საიდუმლოება არის წინ და გისწერებს რა. და შემოდის რაღაცა ის ერთგვარი, ვინ თუ არა ქრისტიანმა ის ეს სამყარო ჯოჯოხეთია. და მიუხედავად ამ ჯოჯოხეში ქრისტიანი უფრო ხარობს, ვიდრე ადამიანი, რომელიც ეს სამყარო ჯოჯოხეთი კი არის, სამოთხე და ვალა ფული აქვს, ბედნიერი არ არის. არასწორად ბედნიერი, სულ დაბოღმელია, არწყნარი, არჩი და ვინ აქ არეული. ეს ქრისტიანები კიდე როგორ არიან? იციან ციხეში ცხოვრობენ. და კაცი ციხეში ცხოვრობდა და ასე ბედნიერი იყო, ეს მართლაც გიჟებათ უნდა მონათლოს არა ქრისტიანმა, ხო? აქ ქრისტიანებს გიჟებათ ნათლავენ, ამატყოფებად. ხო არის ისტორიაში და დაასდევდნენ უძლურებად ამ დროს ქრისტიანები, რომ ძლიერები იყვნენ ყველანაირად. რომელი გაძლებს, რაც მოსემ გაიარა, ის უნდა ვინაი. რომელი 90 წლის კაცი ქალაქებს დაიპყრობს, არ გადამრიოთ და 120 წლის კაცი და 100 წლის კაცი ვინატარებს 40 წლის 2 მილიონ ნახევარ ბოგანო ხალხს. ამას კი ვერ ხედავენ. ან კიდე პავლესნაირი დაავადებული ფიზიკურად კაცი ასეთ იმებს გაუძლებს, რაც მან გადაიტანა. რა გადაიტანა? პავლემ ჩაიხედა და ნახეთ. ჩააქოლვა, აროზგვა. შეიძლება ხუთჯერ გაროზგო ადამიანი, რა ფიზიკური შესაძლებლობა მან უნდა გაუძლოს და როგორი როზგი რითი შოლტავდნენ. და ერთით ნაკლები 41-ით ნაკლები ხუთჯერ. სამჯერ ჯოხით. ზღვაში თუ იმაში, ამას ხო ეს ტრაბახით არის ძახის. ჯო რატო არ გונה ღმერთ მასეთი ტანჯვა, როცა ვიგინდარები, თუნდაც მე-21 საუკუნეს ვიგინდარი პასტორები არაფერს არ იკლებენ და ავიწყდებათ რომ მოგეკითხება ამაზე.
და უფრო და უფრო მეტი უნდათ. როგორ არიან ისი მაღლა იყენებენ. მეიცი მეკუთნეს ხუთ ვარსკვლავიანი სასტუმრო. აი ძალიან ბევრი აი ესე კომფორტს ნაჩვევი ქრისტიანები. ეს ახლა პავლეს იმას გაიზიარებდა და გაისიგზეგანებდა და პავლეს ნაირად იქ ადაგებდა. ეს იყო პირველი, ხო? წარმართებში თან. ხუმრობ შენ ჩახვიდე და გააკვირო ადამიანები ათენში. ჯონჯოლივით როყრია მოაზრონე ლოგიკოსები და აი რო ვეფხვები, ლოგიკის ვეფხვები. არ გინდა ამათ ელაპარაკო? მიუხედავად ამისა ხალხი მაინც მოკრიფა და გარკვეულ ნაწილამდე ასმენინა და რო აღდგომაზე რო დაიწყო ლაპარაკი დაითესენებდა გაი. ეს აღდგომა და ეს რაღაცა მათ ფილოსოფიური იმაში თანხორციელი აღდგომა. მათ გონებაში არ ეტეოდა. სხვები ცემატყებით უმასპინძლდებოდნენ. ერთ შემთხვევაში უჩოქებდნენ და მეორე დღეს ჯოხებით გაუმასპინძლდნენ. გახსოვთ ხო საქმე მოციქულთა შეს კარგად თავი აღწერილი. ამიტომ ქრისტიანის ხვედრი ამდენად მიწაზე არ არის იავარდებით მოფენილი. მანიც ის ქრისტიანმა რო იგი ციხეში არის. და მერე ეს ხეული კიდე სოციალურ ციხეში როა და სოციალურ ხეულის კიდე სახელმწიფო ციხეში რო ხარ. ციხეების რამოდენიმე ფენაში გადის ქრისტიანი. და მიუხედავად ამისა ღმერთს მადლობელი არის რომ სიცოცხლე მაგარი რამეა და ცდილობს რომ საკუთარი ციხიდან დაიწყოს და განთავისუფლება მოახდინოს, რეფორმაცია მოახდინოს საკუთარზე და ეს გაიტანოს გარეთ. და რო გააქვს გარეთ სწორად აქ არის დარტყმა. ჯერ ხეული ეწინააღმდეგება ამას. პირველი მტერი ქრისტიანისა რო გაცოცხდება არის ხეული. ცოდვის იარაღი. არ გინდა საკონტროლო სულ. ამას ალაგმავ ახლა უკვე საზოგადოება ცოდვილ საზოგადოებაში გადიხარ. და ვინ დაგაჯილდოებს? ვინ? გახსოვთ ნამდვილი ქრისტიანობა პირველი 300 წელი იყო. ეგ 300 წელი რო არ ყოფილიყო ქრისტიანობა არ გავრცელდებოდა. მე ეს უკვე სახელმწიფო დონეზე გავიდა. რეფორმაციაში უკვე იქცირა ქრისტიანი კი ჰუმანიზმი უკვე იცავს ყველას. ბუდისტი ისე ყველა მისაღებია. ამიტომ ამ სივრცეში ქრისტიანების ტრაბახი რაღაცა უმართებულოდ მიმაჩნია მე. ჯერ არ გამოცდილ ხარ. ხო, რომელი ქრისტიანი გამოიცადა სხვა ხართულში მაინტერესებს? აი ახლა, რომელი მღვდელი დარჩება ქრისტიანი, ხო? აი რომელი? აი მითხარი, თუ ვინ გამოიცდება? სხვის იმაში მაგრები არა, ნაიმ ფილმში, მილოშ ფორმანის ფილმში, ხომ არის ეს, როგორ აწამა ის გოგო იქ თელე ამბავი და ცრო, როგორ მიხვიო რომანტორი თქვა? აი წამებითო, წამება არის საშუალება, რომ სიმართლე სიტყვის კაცშიო, რო ხო და მაშინ იცირაო. ახლა მე შენ გადაგათქმები თუ ნამდვილად შეცდომ არ დაუშვია და მეც წამებას გავუძლებს, ესე იგი ღმერთი გაატანინებს. როგორი ფილოსოფია რა? ხო და ამას რო ჩაუტარებს ეს ტიპი, ეს ვერ გაუძლებს ეს მხდელი. და დაწერს ისეთ რამეს, რომ ახლა მოაწერე ხელი, რომ ხარ მაიმუნი, ვიგინდა რა რაღაც ამდაგვარი, თორე ეცოდე მოკლავ. და წამება რო დაიწყო, მოაწერა ამას ხელი ამან. რატომ არ გიშველა ღმერთმა? ხედავთ, აი ნახეთ კომფორტაბელური ქრისტიანები. როგორ ლაპარაკობენ, იცი? შენ როგორც ის სიტყვა, ცხოვრება მიმზიდველია მანამდე სანამ არ გეხება. ერთ-ერთი ფილოსოფოსის წარის, ხომ, აფორიზმი. აი ზრუსულად უფრო კარგად წყვეტს. ჟიზნ პრეკრასნა დაწიხპორ, პაკა ნას ნიკასაის. ცხოვრება მშვენიერი არის სანამ ის მე არ მეხება. ა რო შეგეხება ყველანაირად. ეს შეიძლება ყველაფერზე გაავრცელოთ. უკვე ხო იცით რა არის? მე ასევე მიღწეული რაღაცა წარმატება, მიღწეული. გამოაშკარავებს არარაობას. აი როგორც მიაღწევ წარმატებას, ვთქვათ ინსტიტუტში გინდა სწავლა, ჩააბარებ გიხარია და როგორც კი მიწვდები, ამას განხიბვლა იწყება. ეს გამოაშკარავებს თავისი არარაობას. აბნარუჟივает свою ничтожность, достигнутое стремление. რუსულად რო თარგმნით. ესე იგი, მიღწეული წარმატებები გამოაშკარავებს არარაობას. ეს ნამდვილად ესეა. ყველაფერი ეცვლება ათეისტზე. ქრისტიანზე არა. ქრისტიანი ხარობს სიცოცხლით. სიცოცხლის ფენომენი. ქრისტიანს უყვარს, ქრისტიანი არ უყვარს. უცნაური ეგ არის. პავლეს უყვარდა, პავლე არ უყვარდათ. ქრისტეს უყვარდა, ქრისტე არავის არ უყვარდა. რომ არავის არ უყვარდა, აგერ ეხლა ეს ჩემს არ არის, აგერ ნახეთ. წაიკითხეთ მათე მარკოზი ლუკაი და ნახეთ. ბოლოში მარტოა. ეგ სრულიად მარტო იყო. და кайფობდნენ თან. არა თუ უყვარდათ, დაცინოდნენ. მასხრათ იგდებდნენ და სუყელასგან მიტოვებული იყო. ეგრე საყვარელი მოწაფეებიც გაიქცნენ. უსაყვარლესი იოანემაც კი მიატოვა. უბრალოდ ქალები ავიდნენ ბოლოს. და აქაც ქალების ისა ქრისტიანობაში ქალები რომ წინა პლანზეა წამოსვლა ქრისტე ქალებს ხანერთ უყურებდა და ქალები იყვნენ ყველაფერი ხო ის არ უყურებდა ქალებს რაღაც შერჩევითობით და იმე და სხვათაშორის იმ ქრისტიანობაში ყველაზე მაგარი ქალები იყვნენ ქრისტესთან ერთგულებიც ეგენი იყვნენ მეძავმა ქალმა დაინახა ქრისტეში უდიდესი სიყვარული და აღარმოშორებია მაშინ როდესაც პატიოსანი ქალი ვერ ხედავდა ამას ქრისტეში პატიოსნებასაც ვერ ხედავდა ესეთი ქალებიც ბევრი იყო და კაცებიც კაცები უფრო მეტი და მეძავები არ იყვნენ იქ არო ნახეთ როგორ უკვირათ რა არის უკაცოს ვერ დაინახა ვინ არის შენთვის არის მეძავი ქრისტესთვის ის მისი შვილი იყო გზააბნეული და მობრუნებული სხვა რო ჩასაქოლად გაიმეტეს იესო მოთხრა წადი მეც ხელს არ და ამის მერეს არ გააკეთო ის ხალი დარწმუნებულიყავით იმას აღარ მოშორდებოდა ესე იგი ღმერთის სიყვარულს
ასე რომ ქრისტე არის რეფორმატორი ჩვენი შინაგანი მდგომარეობისა და ქრისტე არის ანალიტიკოსი ჩვენში როეს გაბატონდება ჩვენი ყოველი საქციელისა და ჩვენი საუბრისა. ამიტომ არასოდეს არ ავთქვათ რომ ჩვენ ვართ ყოველთვის მართლები და რა დავაშავე, როგორ არ დავაშავეთ? ღმერთის წინაშე ყველა დამნაშავია. სააკაშვილი ზიც ციხეში და იზახში არაფერი არ დამიშავებია. ჯერერთი სოციალურ დონეზეც დააშავა, მაგრამ რომც არაფერი სოციალურ დონეზე იურდულად არ დაეშავებინა, ღმერთის წინაშე დამნაშავე არიყო. ვივიდა ყველაზე მაგათ ღმერთს უნდა აჯანყებოდა იოსები. მაგას ხო არაფერი არ დაუშავებია. წესი დაიცვა ღმერთსა და ამ წესის გამო იგი ციხეში დააჯინეს, იმიტომ რომ ეს წესი სვანერად მოთარგმნა პოტიფარის ცოლმა და დააბრალა ის რაც არ გაუკეთებია. ამის გამო ის ციხეში ღმერთს რო არ გახსენებოდა, ფარაონს დავიწყებული ჰქონდა და ფოტიფარსე. ამიტომ ღმერთმა ისე მდგომარეობაში ჩააყენა ყველა, რისკაც ციხიდან გამოაშვებინა და არათუ გამოაშვებინა, მინისტრათაც დაანიშნა და ამის შედეგად თავის ოჯახიც გადაარჩინა და ოჯახის შედეგად 2 მილიონი ნახევარისა მოსეს გამოაყენა. ასე რომ საოცარია ღმერთის საქმეები და ჩვენ ყოველთვის მადლიერი უნდა ვიყოთ. მადლობა სიცოცხლის შემოიყვანა შვილი, გაიყვანა მადლობა მას. შევხვდები მას, როგორც დავითმა. გამოიტირა ილოც, მე მას შევხვდები. ადგა არაფერი გააგრძელა ჭამა. და ეს დეკორატიული ქრისტიანობა, სოციალური ქრისტიანობა, კეთილდღეობის ქრისტიანობა, ეს მიუღებელი არის. სახელმწიფო დონეზე საერთოდ კლაუზნიკობა არის. სახელმწიფო დონეზე არსად ქრისტიანობა არ არის. ეს რელიგია, რომელიც ყოველთვის ემსახურება გაბატონებულ კლასს. საქართველოში განსაკუთრებით. ბაგრატიონებს შეეწირა მთელი საქართველო რო იცოდეთ. და აილაკმა. მე ეს რელიგია გარკვეულ დონეზე კომუნისტებიც იყენებდნენ და აკი მაგებმა შექმნეს. და ახლა, როდესაც კომუნისტებს გაუჭიდათ, ამ ეკლესიის გადამკიდი არის, რა ტრაგედიებს არის, აი ამ რაშვაში ამათ ქრისტიანობა. სად არის მათ ქრისტიანობა? თავრობის სამსახურში რო ამღვდელიეს ქრისტიანად ჩავთვლი მე ამას? თავრობასთან გარიგება როა, კონგორდატი დაფინანსებს, მოხსნილია ყველანაირი, არანაირ გადასახადებს, სხვათაშორის ქართულ სივრცეში ერეკლეს დროს. არანაირ გადასახადებს არ იხდიდა, არც ბაგრატიონები, არც სამღვდელობა, ვინ იხდიდა ეს ამ გადასახადებს? ხალხი. ზუსტად ესეა დღეს, გონიათ მღვდელები რამეს იხდიან? თავრობა გონიათ რამეს იხდეს? ეს ყველაფერი ხალხიდან ამოდის. არაფერი არ შეცვლილა რა. ქრისტიანი კი ესე არ უნდა იქცეოდეს, რომ თავისას ზოგავდეს და სხვის ხარჯით ცხოვრობდეს. გაუნაწილე იმასაც. განაწილება აუცილებელია. ამიტომ არის პრობლემები ყველგან. თელ მსოფლიოშიც და პარალელურად აგერ მიკროიმაში საქართველოში. თქვენ გონიათ საქართველოში დაწყნეტება? რას აბარაგობთ? აკოთებული სიტუაცია რო არის იყანოსა ივანიშვილებო და საცერო თავისი ოჯახი რამდენი ხანია მისი ოჯახი გადაისროლა საზღვარგარეთ? მან თხოვ ჩაში ვერ გაივლის ფერა. ეს ქვეყანა არა, ყველა სიჩნობს. შეიძლება პამდორი გასროლონ. რაღაც დაგიშავონ, დაბოღმილია ხალხი. გინება რას უძლებს ეგ ოჯახი მე არ ვიცი. ხო შეიძლება შენ არა შენ შეაკვდე რომ ამდენი ხანი დედის და მამის გინებას უსმენ, სუ გინება არის. ამა ნახეთ ახლა ნელ-ნელა იბარგება, 5 წელს უნდა დაერიდოს იმას. სამხრეთ კორეაში 1 წელია თავისი შვილი და საყვარელი ბერა თავისი ოცოლი და შვილი გაუშხვილა. რა კაი ადგილი შეურჩევია? დაერიდება მას, ეს რა ნიშანია? რაღაცა იწყება. ხო, ეს თუ დადასტურდა რომ ეგ ნელ-ნელა იბარგება, რომ გადის. ესე იგი მიხვდა რომ აგ ახლა ეს ძაიც გარედან მან დატოვებს თან კიდე დაიბრუნებს დაკარგულ პრესტიჟს. როცა ეგ წავა, მაგას ხო აღარ დააბრალებენ მან დიქტატურას. ხო არ იტყვიან, პენი ხო არა ქართველს. თუ არედანაც შეიძლება კაცი მართო. სამაგეროდ ამან ხო დააყენა გუნდი. ხო დააყენა გუნდი და ნახოთ ახლა ვის დააკისრებს დიქტატურას საქართველოში. დიქტატურა არის ან პიროვნული, ან კანონი. კანონი მან არ მიდის. ამიტომ პიროვნული დიქტატურა საქართველოს არ აცდება. თუნდაც სახელმწიფო შეინარჩუნონ. თუ არა და ეგ სახელმწიფო პაჭიკოს გარმონივით დაიშლება და მაგ ქვეყანას სხვა დაიწყებს მართვას. ახლა ორიდან ერთია, კანონის დიქტატურას ვერადავერ შეეჩვია ქართველი. ინსტიტუტების ამუშავება და რაღაცა და იურიდიული. ამიტომ პიროვნება გამოდგება ვიღაცა იმათ რომ იტყვის და შეასრულებს. აი მაგალითად დღეს დაიწყეს ვიღაცების დაჭერები. აი ძალიან სწორია. તો ეს არეულობა როდემდე იქნება ახლა? დაკავებები, ლიდერები უნდა დაიჭირო კაცო, აიყვანო. ჰუმანური ციხეებია უკვე მსოფლიოში. ერთი პატემრის შენახვა ძირები ძვირი ჯდება. მოაშორე რა ეს ბუნტარები, რა ეშმაკადგინა ჭამს, ვამს, აფინანსებ ბუნტარებს. ფინანსები აქვთ ხო? ხანერთი გამოხტება არდაილია, ნათელაშვილი, მელია, ტურია, მგელია. ხანერთი დაუფშიტინებს და 200 კაცს დააყუდებს, იქა ხან მეორე და უყუროთ ახლა და ტელევიზია დაკავებული მაიმუნების რაღაცა აქციებით. ამიტომ როდემდე კაცო ეგა? თუ დააპირა მან გადაბარგება და კი გაუშვა შვილები და ერთი ამერიკაში არის, მეორე საფრანგეთში არის. ვინ გაჩერდება მან არ გადამრიოთ? მე ის მიკვი დაკამდე როგორ იყო მან და გარეთ ვერ გადა პატიმრად საქართველოში ცხოვრებას რა აზრია? თელეშხია, გადიხარ, მიდიხარ თავისუფლად და საზოგადოებაში ქუჩებს ტკეპნი ფეხით და მისეირნობ ოჯახთან ერთად. დაპატიმრებული გინა თბილისში გიცხოვრია და გინ თვარეზე, რა ვიცი, რა აზრი აქვს ამას? ამიტომ ამ რო გადაწყვეტა ახლა გასვლა.
ალბათ უკვე უკვე მიცემულია ბრძანება, რომ ასე არ მოხდება რა, ესე მიშვებულობა, კრიმინალი, ქურდობა, აჩაღობა, წითელი ეშმაკუნები, აქედან ერთი ნაგავი მეორე. არ შეიძლება ორ ხელისუფლებიანობა, არ შეიძლება რა, არ შეიძლება თავისუფალი აზრის ესე ბოროტად გამოყენება და არ ნიშნავს თავისუფალი აზრი იდგე და აგინო ყველას. არა, რაღაცა არის კანონები რა, რაღაცა წესებია, რომელიც არ უნდა სახელმწიფო წესებით უნდა იმართებოდეს და არა ემოციებით და შენი ხუშტურით და ამას თავისუფლება დავარქვათ. დღეს ხომ ესეა. არეულობა სწორედ რატო ეცი? ტელევიზიაში ვისაც რა მოეპრიანება, იმას ლაპარაკობს. მეზობელია გასალანძღავი ტელევიზიიდან ილანძღება. ტიპის ვერ ხვდები ტელევიზიით სარგებლობ. ის კიდევ გავარდება მეორე დღეს, აი განის გაგალანძღავს. და მაყურებელი ამით არის დაკავებული, დამსმელი. უმუშევრობაც არის. ეს ხუნდა აილაგმოს. ამიტომ ან კანონის დიქტატურა, რაღაც ევროპული კანონები ცხოვრება, რაც წარმოუდგენელია ჩემთვის, ან პიროვნული დიქტატორი, რომელიც არ შეუშინდება ალაგმას, ყველაფერს ასალაგმოს. და მე ისმის კითხვა, ცხოვრება როგორ დაიწყოთ? დიქტატურა, დიქტატურა, თვითონ ის არის, ხო არა? დიქტატორი და დიქტატურა კარგია, ცხოვრებას ვინც ხელს უშლის, ის ავლაგმოთ. ეხლა დავამყარეთ წესრიგი. გარკვეული გაგებით პირველ ეტაპზე, სააკაშვილმა დიქტატურა განახორციელა უხეში ფორმით, მაგრამ აი ეს რომ დამყარდა დიქტატურა და სიწყნარე საქმე არ კეთდება. და გამოვიდა რომ დიქტატურა თვითმიზანი ყოფილა და მერე საქმე რო არ კეთდება, თვითონ ეს დიქტატორები აღვირახსნენ ცხოვრებას. დაიწყეს აღვირახსნა და აი ეს გაუტყდა მოსახლეობას. ერთობოდნენ. ამიტომ საქართველოს პრობლემა უფრო სიღრმეებში აქვს, ვიდრე ზედაპირზე. არჩევნებით კი არ წყდება ჩვენ ცხოვრების სიავკარგე ადამიანით. არჩევნები გინახვალვე დაშალეთ რა. ის ნახირი, ისევის ნახირი მოვაიქა. აი რა ნახირიც არის ახლა პარლამენტში. უბრალოდ ბალანსი დაირღვევა. დიდი ნახირი მცირე ნახირის წინააღმდეგ. მე რა დიდი ნახირი გახდება მცირე ნახირი, მაგრამ ნახირი მაინც იქნება პარლამენტში. აი რატომ არის ნახირი და რა არის ამის მიზეზი? ამას ჩვენ ვერ შევისწავლეთ ლიტერატურით და იმით, თუ ამას ღმერთს არ მოუხმეთ. ვინაიდან ჩემულობს ქართველები, რომ ღმერთთან ისეთი ურთიერთობა აქვთ, თქვენი მოწონებული. ხო და მე საქათმე ვერ აღშენეთ? ღმერთი თუ გჯერა, რომ ყველაფერი შეუძლია, ნუ თუ ეგ არ შეუძლია, რა ხართ ღმერთთან არავინ? არც პატრიარქ, პატრიარქზე ყველაზე ვიგინდა რა კაცია რელიგიის სათავეში, ყველაზე გამყიდველი. რანაირი დოკუმენტებიც არ უნდა დაადოთ ამ კაცზე და თავის ჩანაწერებიც რომ დაგიდოთ, ისია დაბნელებული და დაყრუებული ადამიანი, მაინც ამას ეთაყვანებიან ამინ-ამინო. ესე იგი, დაქცევას ამინ შეიძლება უთხრათ? ეს რა არის? ამიტომ დაწყევლა არ არის, რომ პატრიარქი ყავთ ამდენი ხანი კომუნისტი, ათეისტი, სატანისტი. და ამისი კურთხევა, ვისი კურთხევა არის, თუ არა სატანის? და ტერმინი მოპარულია ღმერთიდან. და მასთან ეს სანთლებით მდგომი სეკულარული რეპური საზოგადოება. საშინელება ხახნო. ამიტომ ვიძახი რომ სანამ ეს ნაბიჭრები პარლამენტში არაფერი არ გამოვა და არჩევნებს აზრე არ აქვს. უფრო დააჩქარებს საქართველოს როგორც სახელმწიფოს ნგრევას. არჩევნება მოსპო საქართველო რა. რადგან 4 წელიწადში არჩევნები რა 300 მილიონი ვართ, ინსტიტუტები არ შეიძლება რა არის ეს? გაუთავებელი ჯიკაობა ვინ შევარდება პარლამენტში. ეხლა ხო შედენა სააკაშვილმა? აღარ გამოდენა. არავინ არ გამოდის. უთხრა გამოდით. არავინ არ გამოდის. დაეწებნეს გამეებს? გუბაზა ცოცხალი თავით იქიდან გამოვა? არა და დღედაღამე გუბაზა სააკაშვილს გვაყარებს. რა რკინა, რა მაგარია, ვერ გატეხავენ. ყველაზე მაგარი ვიგინდა რა. ჯერჯერობით ყველაზე მაგრად გამოიკვეთა გუბაზა, რომ ყველაზე საზღარი ტიპია. ამან ყველას უღალატა. გამსახურდია შევარდნაძე, სააკაშვილს, ბიძინა ივანიშვილს. და ახლა დატრიალდა, ახლა ეტენება სააკაშვილს. თუ არ გამოვიდეს, ბიზნესაც შეეტენო. აი ეს გამყიდველობა ძვალბილში ქართველს რატო აქ ეს ამაზე ვიკვლიოთ რა? და ამას როგორ უსმენს საზოგადოება? ეს კაცი ინტელექტუალურად ძალიან დებილია რა. რაინდულად ლაჩარი არის. და რო კითხულობს რაინდებს მიკითხავს, შენ თუ ხარ რაინდი ცხოვრებაში რა გაგიკეთებია? არც ერთ მიტინგზე ეგ არ გამოსულა. ბიზნესთან იყო მარტო და გვაყარებდა ბიზნესს. სამარცხინო მაგის გამოსვლების სკოლაში მოახთინა نيكოლოზ მჟავანაძემ ალტინფოში რო გაიქცა საცოდავი და თავიდან ობიექტივი ტელევიზიის გახსნას ისე შეხვდა نيكოლოზ მჟავანაძე ეს ხანდახან პიროვნება რაღაც აი ლაპარა რასაც ფიქრობს ლაპარაკობს ხომ და ობიექტივზე უბერავდა და ერთადერთი ნათელი წერტილი არის ტელევიზია ობიექტივი გაიქცა იქიდან წავიდა ალტინფოში და იგივე სიტყვა გამოიმეორა ერთადერთი ნათელი წერტილი არის ალტინფო ტელევიზია თავისუფლება აქედან ისმის ამას დაავიწყდა ის ხო შენც ეგრე არ მოიქეცი? მაშინ მანდენანა თქვი რომ ობიექტივი ტელევიზია არის ტენდენციური და რატო წამოხვედი იქიდან ეგეც გითხარი რომ დაგიჯერო?
და ეგრე არ გამოვა, იქიდან გვაყარებდი ობიექტივს, ეხლა ალტინფოს მაყარებ. მოვადრო რომ ალტინფოდანაც გაიქცევი და იმტინფოს რო შექმნის ვიღაცა, ახლა იქიდან იტყვი რომ ეს ნათელი წერტილი ერთ ტელევიზია. ასე დაიწყო კი ობიექტივმა ნათელი წერტილი პირველ ეტაპზე ყველა ასე იწყებს. მერე და მერე რომ მოჭერები წავიდა, გაწმენდა ფილტრაცია და ცენზურა. ესე იქნება ალტინფო, თავიდან გალაპარაკებინ და მაინტერესებს რამდენ ხანს დაიწყებ მანდედან ჯერჯერობით ნაცების კრიტიკი დაიწყო. რო დამთავრდება ესა, ხომ უნდა გადახვიდე ახლა მეორე მხარეზე, მეორე ნაბიჯვარზე, რომელიც მართავს ქვეყანას რა. ყველაფერი კარგად არის საქართველოში? გუგუნებს ფაბრიკა ქარხნები თუ რა გუგუნებს? რა, კორუფცია არ არის, ნეპოტიზმი არ არის, რა? ნეპოტიზმი და კორუფცია არის უმაღლეს დონეზე საქართველოში აფეთქებული. ჟავანაძეს ჯერ არცალია მაგისტრის. მართალია წაკრავს ხომ ახლა ძირითადად ნაცების ისე. ეს კი იმათ აწყობთ. ხო და მოვადრო რომ ეგ კარგი ხა, დავიჭერთ. აი მერე რას გამიკეთ? მერე ვინაიდან კრიტიკული აზროვნება გაქვს და რო ხედავ რომ ვერაფერი ვერ კეთება, ვინმა გააკრიტიკო თუ არა ის ვინც სათავეშია? აი იქიდან არ გაგაგდებენ. ეძერო, აი ესე ძალიან იციან ხომ რა. ერთადერთი ნათელი წერტილი, ნათელი წერტილი ტელევიზია კი არ არის. ნათელი სინათლე შენში უნდა იყოს. ადამიანი თუ არ გაანათა ღმერთმა, ტელევიზიები რა არის? არა, უბრალოდ აი ობიექტივის რაღაცა ნაბუშარი შვილი არის ალტინფო. იმან ვერ განახორციელა პრორუსულობა რაღაცა და აესხნენ თავზე. ვიცი რა ბზენი კაცი იჯდა, მაგრამ თარხან მოურავი და ირმეინაშვილი მიმიქარავს მაიაცხნთელი. გაკეთეს რამე? 20 წელი აბრუეს ხალხი და აღარ ალტინფოში გადავარ და ყოფილი ობიექტივის წამყვანები. სოსო მანჯავიძე ისინი. რატო შეიყარენ იქა? ობიექტივი არ არის ობიექტივი? ობიექტივი გახდა სუბიექტივი. ან ტენდენციური. ესე გახდება ალტინფოც. ჯერჯერობით ხო იცი ახალი ცოცხი კარგად აგვის ხო იცით არა? რა სააკაშვილი არ გააბურთავეს, ისე არ მოიყვანეს. 2 წელი მერე ისევ აუჯანყდნენ. ზუსტად 2 წელი მერე დაიწყო. მე რამდენი წელს იყო 7 ნოემბერი გახსოვთ? პრეზიდენტობიდან მესამე წელს თავზე. რითი გამომასმინდა? აი დაჩეხა ხალხი. ეგ ძალიან ბევრი დაშავდა. სამ წელიწადში როგორ მოგებესდათ ეს კაცი, რომელიც გააბურთავეთ? ან ეს ბიძინა ივანიშვილი სამ წელიწადში და 4 წელიწადში რო დაიწყო? დააჭირ სამ ქართველერს. ეს ბიძინა არის ოციდან გადმოაგდირო ღმერთმა რო იძახდნენ. და ერთი კი არა. ვაჩუკა ღმერთმა ეს ბიძინაო. სააკაშვილი ანგელოზად არ მონათლეს. სიმღერებს არ აფქვევდნენ. დააჭირს ერს აქ პრობლემა, ერს ერთად აღებულს, მაგრამ ერთად კოლექტიური ცნობიერება იმ შემთხვევაში არის მიღებული, როცა ინდივიდუალური თლიანად ხრება და ყველა კოლექტივია. ამიტომ დავიწყოთ ინდივიდუალიზმიდან. და სწორედ ამას არკვევდნენ ევროპული აზროვნება ფილოსოფოსები. ობიექტივი, სუბიექტი და აწყება რა არის სახელმწიფო. ვერაფერში ჩვენ არ უკრივად ღმერთზე, არაფერი გარდა სულელური ისტორიისა და გამოსაჭუკებელი რაღაცა ისტორიის კითხვაზე. ბაზა, ვინ გამოაშტერა, იცით? უკარგაშო ხლებმა. მამამისმა. ბოლო მოუღო ამას თავიდან ბოლომდე. ეს ბოთე კაცი რა, უხერხემლო, უძულო, ყველანაირად უხერხემლო და ზალათ რო ვაშკაცობს მიკროფონთან. შიშარა, ლაჩარი, არაფლის გამკეთებელი. ეს ტრაბახობს, ხელი მოვაწერეო იმაზე, დამოუკიდებლობას და გამსახურდეს უღალატა. იქ ეროვნული არის ყო ის პრეზიდენტი. რატო გადაუდექი და ედიკას ატუ შეეტენე? ამიტომ სანამ საქონელი იქნება ესეთი ადამიანი, სახელმწიფო საქონლებით არ შენდება. სახელმწიფო საქონლებით რო იწებს შენებულას, უკვე სახელმწიფო კი არის ბოსელი. ამიტომ საქართველოს ბოსელი უნდა ერქვას, რომ უპატრონოდთან მიტოვებული, ბღავიანი ქა, საჭმელი არა, საჭმელი. ბოსელი. და მაგნაირებს საჯინიბო და კიდე ზოგიერთთვის საჯინიბოა, ზოგიერთთვის ბოსელი, ზოგიერთთვის საქართველო, სადაც კრიახობენ გათმები. ეს მინდოდა მეთქვა ჩემოკარგებო ან კითხვასთან დაკავშირებით, რომელიც მივაბი სხვადასხვა სოციალური თემაც აი თავარს. მე როგორ უყურებ ამ საკითხს? გარკვეული აქცენტები დავსვი, რომელიც განავითარებს ამას, ან რაღაცას შეცვლის თუ შესაცვლელია. კეთილი, დიდი მადლობა, მოკარგავთ.